Sharon Sniri dhe Alisa Pliskova. D'autres façons de se quitter, quelques éclats de verre auraient peut-être pu nous aider. Dans ce silence amer, j'ai décidé de pardonner les erreurs qu'on peut faire à trop s'aimer. Çudes Alisa. Tot jiurit sheapasos ia tken David. Sheron Alisa, kartulat ulaparakeb Sheron, khom sheizleba. Mere gadavde. Zalian lamazi kompozitsia iqo, zalian erotiuli iqo, zalian rtuli kompozitsia iqo. Etqoboda rom sheni ari koreografia, iseti ragatsebi iqo, romelis namduat asad ar gvinakhavs, artsert ძელზე მოცეკვავეს ასეთი რაღაცები არ გაუკეთები. ანუ შენ ინოვატორიც ყოფილხარ, ჩემო გესმისასაც ლაპარაკობ, შენ რომ ძალიან კარგია და მიხარია რომ თქვენ მსოფლიო ტურნეს საქართველოს ჩართეთ, იმიტომ რომ თქვენ ხომ მსოფლიოს გარშემო მოგზაურობთ შენ დალისა და საქართველოს რო ჩართეთ და ესეთი ლამაზი ნომერი, ლამაზი სანახაობა გვანახეთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. მადლობა. მადლობა, სოფო.
მე პირველად ნახე და აღფრთოვანებული ვარ მართლა, იმიტომ რომ ძელი რომ დავინახე, აბსოლუტურად სხვას ველოდი, იმიტომ რომ ამ სცენაზე მე მინახავს ბევრი რამ, მაგრამ ესეთი რომ რამოდენიმე ჟანრის სინთეზი, ესე ლამაზად გაფორმებულია, ესე სიყვარულით, რაღაცაი ბევრი სხვადასხვა რაღაც გვანახა დღეს ამ არაჩვეულებრივმა წვილმა და როგორც მე მგონი რომ ძალიან დადებითად და ლამაზად გაგიცნოთ როგორც თქვენ თქვით საქართველოს ხალხმაო, ხო ესე თქვა? საქართველოს ხალხმა ძალიან კარგი ნომერი იყო. მადლობა. დიდი მადლობა რუსკა, აბა რას გვეტყვი? მე საერთოდ არ ვიცი, შეიძლება ჩამორჩი, მაგრამ ძელზე ცეკვა დუეტი საერთოდ არასდროს არ მქონდა ნანახი, არცად, არც YouTube-ზე არცად. მოკლედ და ძალიან მომეწონა, ძალიან უხდება თურმე ჯოხზე ცეკვას, როდესაც ორი თან ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანი ასრულებს ესეთ ძალიან მაგარ ნომერს, ძალიან მისიამოვნე, ძალიან არტისტულები ყავით, ძალიან ლამაზები ხართ და მოკლედ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ დაგირეკავენ დღეს. დიდი მადლობა ჟიურის, მე რუსკასავით მოგიწოდებთ რომ დაურეგოთ ამ არაჩვეულებრივ წვილს, გიხსურთ რომ ისინი მოხვდნენ ფინალში, რომელიც გამართება ძველი თახალწელს და ნამდვილად დაამშვენებს ასეთი ლამაზი ცეკვა ძველი თახალწლის ფინალს, დაურეგოთ ნომერზე 0-9-300-300 4 და ხურვალი აპლოდისმენტებით გამოცილოთ შარონი და ალისა.